la Mazia, da? Ახლა მაშინ უნდა გამავთხილო რომ თან უნდა მეთქვა. მაშინ არ ვიტყოდი. და ამაზე მაგ ამნაირი ზეწოლები, მაგრამ მე ამნაირი ზეწოლების არ მეშინია ყველაფერს სიმართლეს. ანუ თქვენ იცით ხალბატონ, როდესაც მაჟორიტარი თანხას, ღია თანხას აგზავნის, თქვენ ახლა ამომრჩეველი ხო ამჟამად. ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვის მცდელობა, კი რა, უკვე ამომრჩევლის მოსყიდვა, იმიტომ რომ თანხა უკვე გადაცემულია. გედევან ცინცაძე, ადგილობრივი გამგეობიდან მას გადაცეს 100 ლარი და უთხრეს რომ ეს გამოგზავნა უშუალოდ გია გოგუაძემ. ეს არის ნაცმოძრაობის ლანჩხუთის რაიონის ნაცმოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი. კანონით ეს არის აკრძალული და ეს ისჯება, ეს არის უკვე კანონდარღვევა, სერიოზული კანონდარღვევა და ეს არის ამომრჩევლის მოსყიდვა და არა მოსყიდვის მცდელობა. ეს არის უშუალოდ ფაქტი ამომრჩევლის მოსყიდვა. ანუ მინდა გითხრათ, რომ ლანჩხუთის რაიონის ნაცმოძრაობის მაჟორიტარმა კანდიდატმა დაარღვია კანონი და ესეთ ფაქტებზე არა მარტო ხსნიან კანდიდატებს, არამედ მას დიჭერენ და პასუხს აგებინებენ ამ ქმედებისთვის. ჩვენ შევატყობინეთ ახალგაზრდა იურისტებს, შევატყობინეთ სამართლიან არჩევნებს ორგანიზაციას, შევატყობინეთ ასევე საერთაშორისო დამკვირებლებს, ამერიკელებს და ბრიტანელებს. ისინი აუცილებლად ჩამოვლენ ხვალ, დღესაც ჩამოვა თუ არ ვწდები ახალგაზრდა იურისტებისგან წარმომადგენლები, ისინი შეისწავლიან სამართლებრივ საქმეს მიცემს, სახეს მიცემენ ამ საქმეს და მე მჯერა რომ ეს ყველაფერი მოვა სისრულეში. ეს იღებდა ინვალიდობის პენსიას და 72 ლარს და ეს პენსიაც შეუწყვეტეს. მხოლოდ იმიტომ, რომ ქალბატონი არ არის ნაცმოძრაობის აღმრჩეველი და მხოლოდ იმიტომ, რომ მან თქვა სიმართლე.